თქვენ შეკითხვას ვიზიტს უკრაინაში იცით რომ საგარეო საქმეთა მინისტრმა გამართა სატელეფონო კონსულტაციები საკუთარ კოლეგასთან უკრაინაში მე მქონდა სატელეფონო საუბარი ასევე თავდაცვის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელთან ჩვენ თვლით რომ შემდეგი ნაბიჯი შეიძლება იყოს სწორედ ჩვენი პარლამენტარების ვიზიტიც უკრაინაში ჩვენ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს რომ დღეს მიდის ბირთული ქვეყნების და უშიშროების საბჭოს წევრი ქვეყნების დიალოგი და ამ დიალოგში საქართველომ სწორი პოზიციონირება უნდა გააკეთოს. Და თქვენ თვლით შესაბამისად ბუნებრივია რომ ეს პოზიციონირება უნდა იყოს ძალიან ფრთხილი და მოზომილი. უნდა იყოს მტკიცე, უნდა იყოს პირველ რიგში განპირობებული ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესები და რა თქმა უნდა პარტნიორი ქვეყნის უკრაინის